იფიქრეთ რომ ყოიძე გადავიდა სარეკლამო სფეროში და რეკლამას უკეთებს იმიტომ რომ აქ როდესაც შემოვედი მეგონა რომ სუფთა სარეკლამო ობიექტი იყო და აღო მე მქონდა ინფორმაცია მქონდა იმის შესახებ რომ გვერდი გამალული სასწორი ნახეთ როგორი დახრია შეხედეთ როგორი დახრია და აი ეს გატარებული ხორცი და აი ეს ყაურმა ამას რა ქვია ხალბატონო აურმა ხო რომელიც არის გაკეთებული. აი ახლა ნახოთ ეს პროდუქცია, გარდა იმისა რომ მაცივარში არის სრულყოფილი 100%-იანი კარგი პროდუქტი, მოდი დავაწყოთ. ახლა შემოდი და გაჩვენოთ გახსნილი ხორცი, რომლიდანაც ეს ყველაფერი მზადდებოდა. ნახეთ, ეს არის დაკეტილი იყო, აფარებულია ისინი, რა ქვია, გაზეთები ჩვენ რო ვერ დაგვენახა. ეს არაუშავს, ეს მაცივარი კიდე არაუშავს, თუმცა ვადაგასული გაუბედურებული ხორცია. მაგრამ ნუ ამაზე კიდე დავხუჭავ თვალს, მაგრამ თქვენ ნახეთ აი ეს. თქვენ ნახეთ ეს, აი ეს, ეს არის ხორცის აი ზუსტად იმ მაღაზიაში გატარებული ხორცი აი აქედან გადიოდა. ძალიან ცუდია რომ მე არ შემიძლია სუნის გადმოცემა. თქვენ არ შეგიძლიათ აი დარწმუნდეთ იმაში რა დონის გახწნილია ხორცი, მაგრამ ერთი საშუალება მაქვს. აი მინდა ახლა გთხოვთ ტელეფონით დამინათეს სურსათის ეროვნულ სააგენტოს, თხოვრო ტელეფონით დამინათოს, რომ თქვენ ძალიან კარგად გაჩვენოთ. შეხედეთ აი ამ გახწნილ ხორცს. აგერ ნახეთ აი რამდენი ისინია, ნახეთ აი მატლები. მატლები უკვე და რაღაც მწერები ჩაყინული, ნახეთ. ხორცი არის სრულად გახწნილი. აი გახწნილი, ნახეთ. შეხედეთ რამდენი მაცივარია, რა რაოდენობით არის ხორცი, ნახეთ, უბრალოდ გადახედეთ. ამდენი რაოდენობის ხორცი გინახიათ სადმე, ამას სურსაც ვეკითხები. რა დაახლოებით ტონა ხორცი იქნება რა. ტონა ხორცი ან შეიძლება მეტიც, იმიტომ რომ ეს არის 400 კილოიანი მაცივარი, 1 2 3 4 5 6 მაცივარი, 6 400 თუ 8 ეს რამდენი ლიტრიანია, ხო არიცით? ну хорци упро мძიმია ლიტრიაჟობაზე ну ტონაზე ტონაზე მეტიქნება ხორცი აი აქ ჩახედეთ მოდით ეს ნახოთ თქვენ არი ფიქრობთ ეს ერთი მაცივარია ესეთი და სხვა დანარჩენი სხვანაირია აი ნახეთ ეს არის ხორცი აი ნახეთ როგორი ჩაყინული არის გაუბედურებული გახწნილი ხორცი რომელიც ყარს აუტანელ სუნად შემდეგ ამას უმატებენ ახალ ხორცში შეხედეთ მაცივრები არც იღება მაგრამ აი ამას ყველაფერს გადაცემ, შემდეგ შეიტანენ შიგნით და ახალ ხორცი აურევენ. ნახეთ, არც იღება, მაცივრები ჩაკეტილია ყველა, აი ჩაყინულია, შეხედეთ. აი ეს ნახეთ. აი ესეც დამპალია, ნახეთ. აი ესეც დამპალია, შეხედეთ. სუნი არის აუტანელი, სუნ თქვაც კი მიჭირთ. ეხლა გაჩვენებთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო რამეს. ეს არის სად მზადდება. აურმა და ჭუჭას გაჩვენეთ. აი ეს არის, აი აქ. ამ პატარა სამზარეულოში, აქ სამწუხაროდ მოიცადეთ. აჰა, გავანათე. აი აქ ნახეთ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ წერი რა მდგომარეობაშია, ნახეთ, მაგრამ რაც აი ჩემი აღშფოთება გამოიწვია, აქ ნახეთ, თაგვის ექსპერიმენტები, ნახეთ ჭუჭალზე როგორც დადიან, გარეთ ნასიარულები, ფეხსაცმელი და ნახეთ აი ჭურჭლებში ტარაკები. აი ნახეთ. სამწუხაროდ ეს ხდება ბათუმში, ვიმეორებ. ბოდიშს გიხდით, ალბათ ყველას გაგიჩნდათ კითხვა, სად არის ეს მაღაზია. აი ნახეთ, აი აქ ჩაიხედეთ, აქეც ხავენ. პროდუქტი ეს არის ბათუმი და სრულიად აი ეხა ძალიან აღელვებული ვარ, ძალიან ნერვიულობ. მე არ შემიძლია გადაცემა ვაკეთო უემოციოდ, გადაცემა ვაკეთო ისე რომ გუთან არ მივიტანო ეს ყველაფერი, აი ამ სიბინძურეს როდესაც დაინახავთ, აი ამდენი თაგვის და ვირთხის სუნთლებს და ტარაკნებს და შემდეგ აი ამ ქვაბებში გაკეთდება აი ყაურმა და ასე შემდეგ და
მერე ლამაზად გაიყიდება იმ მაღაზიაში. ჩვენ ვართ ბათუმში, ქუთაისის ქუჩა 34 ნომერი და აი პირველად გადაცემის დასაწყისში რომ ნახეთ, ის გაპრიალებული სარეკლამო მაღაზია მარაგდება. ჩახედეთ და ჩვენ აი ეს ჩაყინული როგორ არის აი ეს უარგისი გადასაყრელი პროდუქტი შეხედეთ და რა რაოდენობით სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მიახლოებით ანუ ტონაზე მეტი ხორცია აქ გაფუჭებული და ეს ყველაფერი გამზადებულია სარეალიზაციით. რაბედი ეწევა ამ იმას, სურსათ ეროვნული სააგენტოც მუშაობს და სრულიად შოკირებულია, იმიტომ რომ აი ამ საწყობის შესახებ ეს იყო ძალიან გასაიდუმლოებული და ჩვენ პრინციპში დღეს გავიგეთ ამის შესახებ ინფორმაცია ერთობრივად და გადავწყვეტეთ რომ მოვსულიყავი, იმიტომ რომ ხორცი ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტია და გასიტყვით. კონკრეტული ობიექტი, როგორც ჩანს, ვაჭრობდა ესე იგი ორგანოტიპურად დაფუჭებული საქონლის ხორცით, მათ შორის ნარჩენებით, ვადაგასული ხორცით, გაურკვეველი წარმოშობის ხორცით, რომელიც ჰქონდა დალუქული და საგოლდაგულოდ შეფუთული აი ასეთი კარების მიღმა, რომელსაც ნიხტებოდი ვარიყო, თქვათ, რა დაწესებულება იყო. დაახლოებით 2 ტონამდე ხორცი იქნება, ეხლა რომ დავთვალოთ, იმიტომ რომ 5 თეორიის ინტერვალი 80 კილოა, 6 მაცივარია, დაახლოებით 2400 გამოდის. 2 ტონა ნახევარია მიახლოებით. ხორცი უფრო მძიმეა, ეს ლიტრაჟი არის 400 ლიტრიანი, მაგრამ ფაქტობრივად გაფუჭებული ხორცია, რა თქმა უნდა, გაურკვეველი წარმომავლობის და სასაკლოს გვერდით ავლით და დაკვირის გარეშე შემოტანილი. რა თქმა უნდა, არა ფორმალური და არანაირი ეტიკეტი არ გააჩნია. ხორცი არის ვადაგასული, დაილუფება და საწარმოო პროცესში შეუჩერდება კონკრეტულად ამ ობიექტს და დაჯარიდება ბიზნეს ოპერატორს. ეს გარკვეული პარტია ხორცის განადგურდება შესაბამისი კანონმდებლობით ნაგავს აღარც. აი ასეთ კამპებს ვაწყდებით, მე უნდა გავაგზავნოთ ჩემი მუშაობა, დღეს 6 ობიექტი ყო დაგეგმილი და ეს პირველი ობიექტია და იმედია რომ შეძლებთ დანარჩენსაც ნახავთ, თუმცა ასეთ ობიექტის მერე მე პირადად ძალიან მიჭირს მუშაობის გაგრძელება.